ბათუმის საზაფხულო თეატრში გაეტანო დონიცეტის სიყვარულის ნექტარი დაიდგა. სპექტაკლი ორ მოქმედებად ხელოვნების უნივერსიტეტის მუსიკის ფაკულტეტის სადიპლომო წარმოდგენა იყო. მასში მონაწილეობდნენ ბათუმის კულტურის ცენტრის კამერული და სასულე ორკესტრები, კლასიკური საბალეტო სკოლა, საოპერო მიმართულების გუნდი. სპექტაკლი რეჟისორმა გიორგი ჩხაიძემ დადგა. ძალიან, რა ვიცი, აღფრთოვანებულები დავრჩით, ძალიან მშვენივრად ასრულებდნენ კონსერვატორიის სტუდენტები და რა ვიცი, ყველას ურჩევ, რომ ასეთი სპექტაკლები არ გადმოტოვონ, ესეთი პიესები. ეს არის ერთგვარი კოლექტიური პროექტი, რომელიც ასე მრავალფეროვნად არის წარმოდგენილი. რამდენიმე თვეა მიდის სამზადისი. ეს არის ხელოვნების უნივერსიტეტის მუსიკის ფაკულტეტის წარმოდგენა, სპექტაკლი, ოღონდ ამ წარმოდგენაში მონაწილეობს ორკესტრი მერიის კულტურის ცენტრის, როგორც ვთქვი, და საბალეტო დასი, საბალეტო სკოლისა.